მოგესალმებით. ვიდეორგოლში ხილავთ თუ როგორ შეიძლება ბავშვებმა უფროსებთან ერთად შეასრულონ მუსიკალური ვარჯიში ჩქამები. ეს ვარჯიში ემსახურება ნატიფი და მსხვილი მოტორული უნარების განვითარებას, ფონემატური სმენის განვითარებას, მაგალითად, მარცვლების ძინ, ზინ, ფრი, შრი განსხვავებას და ასევე პროსოდიული მხარის განვითარებას, რაც გულისხმობს ტემპს, რიტმს, ტემპს, ინტონაციას და სამეტყველო სუნთქვას. ვარჯიშის დროს ბავშვმა და სპეციალისტმა უნდა შეასრულონ ტექსტში აღნიშნული საგნებით მოქმედებები, მაგალითად, ზანზალაკის წკრიალი, ზარის გრიალი, ფოთლების შრიალი და სხვა. ასევე ყურადღება უნდა მივაქციოთ, რომ ბავშვები, როცა წარმოთქვამენ მარცვლებს, შეცვალონ ინტონაცია. ზანზალაკის წკრიალის დროს ძინ ძინ, ზარის გრიალის დროს ძინ ძინ და ასე შემდეგ. გახსოვდეთ, ლოგოპედიური რითმიკა, მეტყველება, მოძრაობა და მუსიკა ერთად ემსახურება სხვადასხვა უნარის განვითარებას. შეუქმნით ბავშვებს სასიამოვნო ატმოსფერო და ჩართეთ ისინი აქტიობაში. ახლა ვნახოთ მუსიკალური სავარჯიშო პრაქტიკაში.